მოგესალმებით შემოკარგებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი მოულოდნელად YouTube-ზე ადვირთული ვიდეოები, საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ჩართვებში იმისათვის, რომ თქვენ წვდომა გქონდეთ პირდაპირ ჩეთიდან და შეგეძლოთ პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმა, ამიტომ უნდა გამოიწეროთ აუცილებლად ტაროს არხი. გამოიწერეთ, არ გამოგრჩეთ ეს, როიტყვენ ეს მოვლენა. ამდენადაც ძალიან მოსახერხებელია პირდაპირ ეთერში ესე შეკითხვებზე პასუხის მიღება თქვენთვის და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა. რა შეიძლება დღევანდელ ტაროს გაშლას, თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე: მისი დაბრუნების შანსი, რა ხდება მის გულში. მისი დაბრუნების შანსი, რა ხდება მის გულში. აბა ნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით ოშოძენ ტაროს. შეკითხვები იქნება ასეთი: სქემა, ესე იგი, სქემის მიხედვით გაიშლება ოშოძენ ტარო, სქემის მიხედვით გაიშლება. ორი, სამი, ოთხი, სამი, აქ უნდა ასე გავაკეთოთ: ერთი, ორი, სამი და ოთხი. ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე: მისი დაბრუნების შანსი, რა ხდება მის გულში. შეკითხვება იქნება შემდეგნაირი: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენ ორივეს? როგორ ხედავთ თქვენი გრძნობები მის მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ? შემდეგ მეორე შეკითხვა: მისი გასვლის მიზეზი, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ მიზეზებს? პირველი მიზეზი: ამ ურთიერთობის უბრალოდ მობეზრება. მეორე: გაცვეთილი გრძნობები. მესამე: თქვენი გადამეტებული ყურადღება მის მიმართ. მეოთხე: მისი გრძნობების სიმცირე თქვენს მიმართ. მეხუთე: მისი ინტერესი თქვენს მიმართ, ანუ გრძნობები არა, მაგრამ აი რა ინტერესი ქონდა, ხო შეიძლება რაღაცა ინტერესი ქონოდა აი ამ ურთიერთობის მიმართ. მეექვსე: რა უნდა გცოდნოდათ ამ ურთიერთობაში და რა არიცოდით? და მესამე შეკითხვა: ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. და მეოთხე: რას გირჩევთ ოშოძენ ტარო ამ ურთიერთობაში, გასვლას თუ დარჩენას და დალოდებას? აბა ნახოთ. ნახოთ აბა რა ხდება, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენ, როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ ორივეს? მეორე: მისი გასვლის მიზეზი. მესამე: ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მეოთხე: რას გირჩევთ ოშოძენ ტარო ამ ურთიერთობაში, გასვლას, დარჩენას თუ დალოდებას? ესე იგი, გასვლას თუ დარჩენას, ანუ იგივე დალოდებას. მეოთხე: აბა ნახოთ. პირველი: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ურთიერთობაში? აბა ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? თქვენ გადასარევად ძალიან ბედნიერი ხართ, ძალიან გინდათ ეს ადამიანი, ძალიან მოგწონთ ეს პიროვნება, სულ გინდათ, რომ მასთან ერთად იყოთ ფიზიკურად, სულიერად, აი ყველანაირად გინდათ, რომ სულ მასთან იყოთ.
როგორ ხედავს, ესე იგი, თქვენ ორის გრძნობები, თქვენ ორის გრძნობები, თქვენ ორის გრძნობები, აბა ვნახოთ. თქვენ ორის გრძნობები იყო დრო, რომ თქვენ ორ შორის მართლაც იყო ძალიან ისეთი ურთიერთობა, ძალიან ისეთი მიზიდულობა ფიზიკურ დონეზე. Тех. Маграм, нахет ра ხდება. Вер уцлебс თქვენი პარტნიორი თქვენს გრძნობებს, თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ უცლებს მას ისეთი ძლიერი გრძნობა არ ქონდა თქვენს მიმართ, როგორც თქვენ. Ეს ჩვეულებრივად ტემპერამენტის სხვადასხვაობაა. მეტი არაფერი, არის ბუნებრივი ამბავი. Უბრალოდ ვერ გაუძლო, ვერ გაგიძლოთ ენერგეტიკული თვალსაზრისით, ვერ გაგიძლოთ, გადაიღალა, გაცვდა მისთვის ეს ურთიერთობა, გაცვდა. Მეორე, ერთი წამით მეორე, დიახ, მეორე. Ანუ ესე გაცვეთილი გრძნობები, გაცვეთილი გრძნობები. Გაცვეთილი გრძნობები, დიახ, როცა თქვენს პარტნიორს გაუჩნდა სურვილი, რომ უკეთესთან წასულიყო, როცა გამოუჩნდა სხვა ვარიანტი და აი მისკენ გადაიხარა და მან მოახდინა ესეთი შედარებები, რომ ის ესეთია და ეს ესეთია, რომ ის უფრო ჯობია ვიდრე ეს და მასთან აქვს უფრო ფიზიკური ლტოლვა. Ისე თქვენთანაც მარტო ფიზიკური ლტოლვა ქონდა, როგორც ეტყობა ეს პიროვნება თქვენი პარტნიორი, დაბალ განვითარებულ, სულიერად დაბალ განვითარებულ საფეხურზე იმყოფება. მისთვის უპირატესია ფიზიკური ურთიერთობა. ხომ გესმით, როცა სულიერად არის განვითარებული ადამიანი, ის უპირატესობას ანიჭებს ურთიერთობაში სულიერებას. გესმით, სულიერებას. Და ფიზიკური ლტოლვა არის უკვე მეორე პლანი, მეორე პლანზე. Და ამ პიროვნებისთვის თქვენთან ურთიერთობა არის უფრო ფიზიკურ ურთიერთობასთან, ფიზიკურ ინტერესებთან დაკავშირებული. მესამე, თქვენი გადამეტებული ურთიერთობის გაგრძელების არა. ეხლა ნახეთ, მისი გასვლის მიზეზი, მისი გასვლის მიზეზი, ესე იგი, აქ გამოჩნდა სხვა პარტნიორი, რომელიც უფრო მოსწონს ფიზიკურად. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის და ეხლა მინდა აი აქ ქვეპუნქტებად სხვადასხვა შეკითხვები ამ ურთიერთობის მოკესრება უბრალოდ. დიახ, გამოიფიტა. მობეზრდა ეს ურთიერთობა, გადაიღალა ამ ურთიერთობიდან. Თქვენი გადამეტებული ყურადღება, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. თქვენი გადამეტებული ყურადღება, დიახ, თქვენი გადამეტებული ყურადღება, ესიცით როგორ რაღაცა, რომ აი ადამიანს რომ აჭამო დიდი რაოდენობით თაფლი, ხო ამოუვაყელში, ხო? Და შეიძლება სხვა დროს აღარც მომდეს თაფლის ჭამა. აი ეს ისეთი სიტუაცია. Თქვენ გამოიჩინეთ გადამეტებული გრძნობები მის მიმართ და ეს გრძნობები უბრალოდ გაცვდა. გესმით? მის თვალში გაცვდა ეს გრძნობები. აი ეს მიზეზია, მისი წასვლის მიზეზი თქვენი ცხოვრებიდან. აბა ვნახოთ ახლა მისი ინტერესი თქვენს მიმართ. რა იყო მისი ინტერესი თქვენს მიმართ ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ნახოთ აბა რა იყო მისი ინტერესი თქვენს მიმართ. რა იყო მისი ინტერესი თქვენს მიმართ? უბრალოდ მოხიბლული იყო თქვენი სიყვარული, თქვენი კარგი მოქცევით. დიახ, თქვენი კარგი მოქცევით. იმ რამდენადაც დღეს ძალიან იშვიათი ასეთი დიდი სიყვარული, რომ შეეძლოს ადამიანს, როგორც თქვენ შეგძლებიათ ამ პიროვნების მიმართ. აი ეს არის ურთიერთობა. რა უნდა გცოდნოდათ და რა არის ცოდით ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ. რა უნდა გცოდნოდათ თქვენ ამ ურთიერთობაში და რა არის ცოდით?
Unde ționotată rariți am pironi bici săheb. Tu n-ai rizodit am pironi bici. Ce tare cosim zime, hasiati. Zime, vreau ce e guardat de aici. O, ai nahet. Ce tare cosim zime, zalian dam zime buli. Ai psihologiul probleme bi. Psihologiul probleme bi. Arari gamorit sculiro conda am adamians. Da, aman gargoului, zegalina muahtina am urtierto base. Sai tot energeticul, adamian bi, ertmanetis. Urtiertobaze zegavlinas ahtenen. Ai magalitat tkveni partniori. Rogor energie psa sa atarebs ho, es tkvens biovelzadac muahten zegavlinas. Tu da ușat isarit aromatebeli ho, șeliba tkvens gahtet aromatebeli. Didi albat hobit. Tu isarit sa ușat avat, șeliba tkvens dagerhoet bioveli. Asi mukmedeps es bioveli, șeguare bulepse. Amitom ovotvis gatvalit rogor pironebasan gindat urtiertobis damqareba. Unda ghirdes. Kargat unda gaitsnot es pironeba. Samtsukharot sapirispiro khasiatebis adamiani moqtsons kholme da sheguqvardeba kholme. Samtsukharot esia. Albat samqaroshi esia datsesebuli rom ragats dabalanseba khteba. Energie bis da balanseba. Ras vizat. Shemdeg ras girchet, esik urtiertobis gagzelbis perspektiva. Aba vnakhot urtiertobis gagzelbis perspektiva. Ramdinat chans urtiertobis gagzelbis perspektiva. Tkveni mondomeba rogor chans, tkveni mondomeba rogor survili gakt, mudit aba ras gamoiqebs, ra shedegs gamoiqebs tkveni mondomeba. Kholot ar gindat ra ძალიან გთხოვთ რომ gaushvat es pironeba tsarsulshi, imitom rom chans ak tkveni depresia, tkveni fikrebi da nu gaipuchet nervebs. Nu gaipuchet tsxovrebas, nu gaipuchet tavs da sakmes nu gaipuchet. Zalian gadametebuli fikri. Es ukve titrisi tolpasia, rom demonis zegavlenis kveshi mqopebit tken. Demonis. Es demoni maizamats es rkebiani da kudiani katsi ki ar aris. Demoni aris qvelaperi. Rats chvenze batonobs. Es ikneba alkoholi, narkomania, მოსაწევი, თუნდაც დიდი სიყვარული, გადაჭარბებული ყველაფერი არის ცოდვა. გადაჭარბებული ეს არის ყველაფერი დემონის ზეგავლენის ქვეშ მოხდენა. მოხვედრა. ხო და ამიტომ გირჩევთ შემოკარგო, აი ნახეთ გამოჩნდა თქვენი დეპრესია, თქვენი მარტო ყოფნა, თქვენი შიზოფრენიამდე მისული ფიქრები. Ar unda ampirovnebas da daiaxsenit ra, ondat. Samqarom ase moindoma rom gasuliqo tkveni tskhovrebidan da tkven kide mizdevt. Avnakhot. Misi nabijebi tkvenken, aba vnakhot. Misi nabijebi tkvenken, ara chemo kargo, misi nabijebi samphoharot archans tkvenken. Archans misi mkhridan es urtiertoba aris dasrulebuli. Akidan shemizlia kholot erti ramis tkma, rom rotsa pirovneba gadis tkveni tskhovrebidan, ese igi tkven samqaro giptkhildebat. Da gitsavt upro uaresisgan. Khokhtebit upro uaresisgan gitsavt. Când gigvart, iba tona mesmis, gigvart, magram, nu arunda vergigept este pironi, ba dehla arunda, cand vergabige, modit stau sa taba este tici, gigit cu dacuri, ce am ide, frata gunt arubia, razgir ce vdo sho centaro, amurtir tobași, gas vlas, tu dar ce nas, da da lote bas, ba mna hot, gas vlas, tu dar ce nas, da da lote bas, ba mna hot.
Asta tu dar cine asta da lu te pas. Gasulas tu da da lu te pas te dar cine as. Da da lu te pas. Თქვენ ანგელოს მიყავხართ სწორ გზაზე, მაგრამ არა, ძალიან ჯიუტობთ, ძალიან ჯიუტობთ და თქვენ ცდილობთ, რომ შეეწინააღმდეგოთ მას. აი ნახეთ. ხედავთ? ჩანს? თუ არა? Angelozi, ცდილობს რომ თქვენ გაგიყვანოთ სწორ გზაზე, მაგრამ თქვენ აქცევთ ზურგს და მაინც თქვენსას აკეთებთ, მაინც თქვენსას ფიქრობთ. Და ესე იგი თქვენ გირჩევთ ოშო ძენტარო, რომ დაეხსნათ ამ პიროვნებას. Რამდენადაც თქვენი ბედი არ არის ეს, გესმით? თქვენი ბედი არ არის. Აი აქ ერთადერთი ვარიანტი გავშალე. Da, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, ესე იგი ჩვენ საუბრობდით ასეთ თემაზე, მისი დაბრუნების შანსი, რა ხდება მის გულში. ვისაც დაინტერესდება, ესე იგი, აი ეს თემა, აი ამ სათაურით, ვინც მონახავს აი ამ ვიდეოს. მისთვის არის ეს, შეიძლება არ რეზონირდეს, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Მე გარანტიას ვერ ვიძლევ, ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343 599577343, სადაც თქვენ დასვათ შეკითხვებზე უშუალოდ აი იმ პერსონალურ გაშლის დროს მიიღებთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და შეიარაღებული ამ პირიქით. ესე იგი, ამ ურთიერთობაში შევთანხმდით ოშო ძენტარო, თქვენ გირჩევთ რომ გაუშვათ ეს პიროვნება წარსულში. რამდენადაც თქვენ გიცავთ თქვენი ანგელოზი და მიყევით აი ამ ანგელოზის გზას. მიყევით. ის სწორ გზაზე გაგიყვანთ. სწორ გზაზე, ჩემო კარგო. აი ნახეთ ბედნიერება და ისეთი ჰარმონიული ჰარმონიზირება ხდება თქვენი სულიერი. ცოტახანს იქნებით სტრესის ქვეშ, რამდენადაც გიჭირთ ახლა ამ პიროვნების დავიწყება. Მაგრამ განმარტოვდით ბუნების სიახში წადით, დაისვენეთ, სხვა ქალბატონი გაიცანით. Მოდით, აბა რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ სხვა ქალბატონი შეიპაროთ. Აბა მოდით ნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ შანსი, პერსპექტივა სხვა ქალბატონის შეყვარების. Ანუ რომ გადაერთოთ, გესმით? Აი ამისგან რომ გადაერთოთ სხვაზე, რომ მოგეხსნათ აი ეს საფიქრალი. Მოდით ვნახოთ, აბა. Შეიძლება მამაკაცები მიყურებდნენ ახლა და შეიძლება ქალბატონები. Უბრალოდ პარტნიორზე ვამბობთ ჩვენ. ეს ქალი იქნება თუ მამაკაცი? ვნახოთ, აბა. Რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ მონახოთ სხვა პარტნიორი თქვენს პირად ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. ოშო ძენტაროს, რა პასუხი აქვს თქვენთვის? დაჟინებით, ვერ გამოდიხართ თქვენ აი ამ მოჯადოებული წრიდან. ეს უკვე გადაჭარბებულია, თქვენ მიდით აუცილებლად ფსიქოლოგთან და გაიარეთ ფსიქოლოგიური აი ეს სეანსები საჭიროა თქვენთვის. იმიტომ რომ პირდაპირ პრობლემა გაქვთ, ემოციური, ნერვული, ფსიქოლოგიური პრობლემა კი არა და ტრავმა გაქვთ თქვენ აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. მის გასვლასთან დაკავშირებით თქვენი ცხოვრებიდან. გესმით? ვერ ეგუებით. გავიდა ერთი წელი, გავიდა ორი წელი, მაგრამ კიდევ მაინც გახსოვთ, კიდევ მაინც გენატრებათ. Ну, კარგით რა. Марტო მითი ხო არ იწება იმ ქალბატონით სამყაროდე, მითი ხო არ თავდება, ხო? Модит მაინც აი დაჟინებით. Минда შევეკითხო ახლა ლენორმანს თქვენთვის. Вентфис შევეკითხოთ.
მოითხო ლენორმანს, აბა. შევეკითხო ლენორმანს, რამდენად გაქვთ პერსპექტივა სხვა პარტნიორის მონახვის ცხოვრებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში, სხვა პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. Თქვენ უნდა გაასუფთავოთ ეს სივრცე აუცილებლად, რომ შემოვიდეს სხვა პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. აუცილებელია. Თქვენ თუ ეს ენერგეტიკული არხი, ბედის არხი, თუ ჩახერგილი გეკნებათ აი ამ პარტნიორით და ამაზე ფიქრებში თუ ჩაიციკლებით და სულ თუ ამ პიროვნებაზე იფიქრებთ, მაშინ ეს იქნება გადაკეტილი. გესმით? ბედი. Თქვენი ბედი იქნება გადაკეტილი. ამიტომ გაასუფთავეთ, გაუშვით წარსულში, ყველანაირად ეცადეთ, გაუშვით წარსულში და განაგრძეთ გზა. Აქ ჩანს თითქოს სოციუმიდან, შეიძლება ფეისბუქიდან მოხდეს გაცნობა. Და არ არის გამორიცხული, რომ ემიგრაციაში იმყოფებოდეს ეს პარტნიორი. Არ არის გამორიცხული. Რაღაცა დიდი გზა. დიდი გზა გაშორებთ ერთმანეთისგან. Ეს იქნება ძალიან მყარი გრძნობა, ძალიან მყარი ურთიერთობა. Აი ნახეთ, თქვენთვის მაქვს აი ესეთი კარგი ინფორმაცია. Რამდენადაც თქვენ არ გაგიმართლათ აი წინა პარტნიორთან, ხო? იმდენად გაგიმართლებთ თქვენ ამ მეორე პარტნიორთან. Აბა, მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ ეს მეორე პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ამხელა სიხარულია. რამდენად არის ეს პარტნიორი თქვენი ბედი? ნახეთ, როგორი მეგობრული ურთიერთობა ჩამოყალიბდება. როგორი გაგება. პრინციპში პარტნიორებს შორის პირველ რიგში უნდა იყოს სულიერი მეგობრული ურთიერთობა. პირველ რიგში უნდა იყოს გაგება. აი ნახეთ, ფრიად კარგი არკანი ამოვიდა. მრავალმხრივი გამარჯვება, მრავალმხრივი ბედნიერება აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ხომ ხედავთ, რომ ყველაფერი არ არის დამთავრებული? ამიტომ რწმენა იქონიეთ, რაც ვისაც უნდა წარსულში წასვლა, წავიდეს წარსულში 100 წელი, ნუ გაიკეთებით და თქვენ გადადგით ნაბიჯები, რამდენადაც ცხოვრება გრძელდება. რატომაც არა, თქვენს გაქვთ უფლება იყოთ ბედნიერი. აი ძალიან მინდა იცით, აი ეს როგორც იღბლიანი არკანები, აი ეს სამი არკანი დასკრინოთ და შეინახოთ თქვენს მობილურში და მოახდინეთ ვიზუალიზაცია. Მე უკვე წინა ვიდეოებში ავხსენე, რას ნიშნავს ვიზუალიზაცია. ეს არის ჩაღრმავება თითოეული არკანის ინფორმაციაში, რამდენადაც თითოეული არკანი ატარებს უნიკალურ ინფორმაციას, უნიკალურს. აი ეს მაგალითად როგორ ასოციაციას გიქმნით, შემდეგ ეს და წარმოიდგინეთ აი იმ ბედნიერებაში თქვენი საკუთარი თავი, რასაც თქვენ ან მთელი გულდასულით ისურვებდით ეხლა ამ ეტაპზე. აი ეს არის ვიზუალიზაცია. იმ სიტუაციაში წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ არკანების დახმარებით. Ეს არის პროგრამა, მოგაწოდეთ პროგრამა, ერთგვარი იღბლიანი არკანების კომბინაცია მათვის, ვინც ელოდება თავის პარტნიორს, რომელიც აღარა და აღარ ბრუნდება უკან. არა და თქვენ მაინც გინდა, თქვენ მაინც იმედი გაქვთ და ელოდებით, როდის დაგირეკავთ, როდის დაგიმესიჯებთ, როდის ფეისბუქზე რო შეხვალთ, პირველ რიგში მესენჯერში შედიხართ, აბა ნახო, იქნებ მხარ მოვიდა წერილი და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფრისგან უნდა განთავისუფლდეთ. გაუშვით წარსულში ასეთი ადამიანები, რომლებიც მიდიან თქვენი ცხოვრებიდან. გაუშვით, ესე იგი, ასე უნდა სამყაროს. შეიგნეთ, ასე უნდა სამყაროს და გაუშვით, არავინ არ დააბათ. განაგრძეთ გზა. Თქვენ გელოდებათ კარგი მომავალი, კარგი პირადი ურთიერთობა სხვა ადამიანთან, ბევრად უფრო მეგობრული, ბევრად უფრო კარგი ფიზიკურ დონეზე და სულიერ დონეზე, ვიდრე აი ეს იყო, რომელზედაც თქვენ ასე დარდობთ და რომელზედაც თქვენ ელოდებით. ესე იგი, ჩვენ დღეს გავშალეთ ოშო ზენტარო და ბოლოს ლენორმანიც. მოგაწოდეთ იღბლიანი არკანები. მისი დაბრუნების შანსი რა ხდება მის გულში? მის გულში ხდება ის, რომ არაპირებს დაბრუნებას და გაუშვით. მოკლედ და კონკრეტულად მოვშით ამ თემაზე საუბარი.
მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ, ეს მოწონება აუცილებელი როგორც ინფორმაციის მიღებისთვის, აგრეთვე ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო პერსონალურად იმ შეკითხვებზე, რა შეკითხვებსაც დასვათ თქვენ ტაროსთან. კონკრეტულად იმ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული და ეს ინფორმაცია იქნება ინდივიდუალურად თქვენი და არა საჯარო. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი. დამატებით ინფორმაციები უკვე შეგახსენეთ და გითხარით ტელეფონის ნომერი, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო და საათი პერსონალურად გაშლისთვის. კარგით, ბევრი ვილაპარაკე. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.